უბედური შემთხვევა სიღნაღის გამგეობის შენობაში 85 წლის გლახო შაიშმელაშვილის შენობის კიბიდან გადმოვარდა და ადგილზევე გარდაიცვალა. თვითმხილველების განცხადებით მოხუცი მამაკაცის გარდაცვალების მიზეზი გაუმართავი კიბის საყრდენები გახდა. აღსანიშნავია, რომ გამგეობის შენობა, ისევე როგორც სიღნაღში ნაგებობების ძირითადი ნაწილი, მხოლოდ გარედანაა გარემონტებული. შენობის შიგნით კი ინფრასტრუქტურა გაუმართავია. მომხდართან დაკავშირებით აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. შენობაში მესამე სართულზე ასასვლელი კიბეებიდან გადმოვარდა 85 წლის მამაკაცი, რომელიც ადგილზე გარდაიცვალა. მომხდართან დაკავშირებით უკვე აღიძრა საქმე და მიმდინარეობს გამოძიება.